ფინკა ბანკის ახალი ფილიალის პრეზენტაცია გაიმართა დღეს ზუგდიდში, რომელსაც ბანკის ხელმძღვანელობასთან ერთად ბიზნეს სექტორისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მიკროსამფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენლის განმარტებით, სერვის ცენტრის გახსნა ახალ და დამატებით ფინანსურ მომსახურებას შესთავაზებს მცირე თუ საშუალო ბიზნესის მფლობელ პირებს. ფინკა ბანკის ახალის გაცნობებთ, რომ ფინკა გაიხსნა ახალი სერვის ცენტრი ზუგდიდში კოსტავას 5 ნომერში. გაცნობებთ, რომ ფინკა ბანკი წარმოდგენილია საქართველოსში 29 სერვის ცენტრით და ემსახურებით 55000-ზე მეტ კლიენტს. ქალაქ ზუგდიდის მერის მოადგილის განცხადებით, მსგავსი კომპანიები მნიშვნელოვანია რეგიონის ეკონომიკური სტაბილურობისთვის. გაიხსნა დღეს ფინკა ბანკი, წარმოდგენილია ძალიან დიდი მასშტაბებით 23 თანამშრომლებისგან შედგება. არის განვითარებადი კომპანია, მზარდი კომპანია. თითქმის ყველანაირი საბანკო პროდუქტებით არის აღჭურვილი და მომსახურება. ეს მნიშვნელოვანია ქალაქისთვის, ნებისმიერი წარმოწება ჩვენ მივესალმები და რაც უფრო მეტი მსგავსი საფინანსო ინსტიტუტების შემოვა, მით უფრო მოიგებს როგორც მოსახლეობა, მოხმარებელი, ასე თვით კომპანია. ფინკა ბანკი ქვეყნის მასშტაბით 29 სერვის ცენტრის მეშვეობით 55000 კლიენტს ემსახურება. უახლოეს პერიოდში ბანკი ახალ საბანკო პროდუქტებს და მომსახურებას შესთავაზებს მომხმარებლებს.